გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ქეთი მაყაშვილი და წარმოგიდგენთ ჯგუფური ფსიქოთერაპიის კურსს, რომელიც ჩემს ნაწილში უფრო მეტად კონცენტრირებული იქნება მოზარდებთან ჯგუფურ მუშაობაზე. ეს პრაქტიკულ ნაწილში, ხოლო თეორიულ ნაწილში ჩვენი კურსი შეეხება ორ ძირითად ნაწილს. პირველი ეს იქნება ის ძირითადი სამუშაო ცნებები, რომელიც დაგვჭირდება ამ რეალობასთან, ამ პრაქტიკასთან დაკავშირებით, და მეორე, არ ვიცი გაგიხარდებათ თუ არა, ეს არის ის სტრატეგიები, რომელიც დაგვეხმარება ჯგუფური მუშაობის შეფასებაში. შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერში და აგრეთვე მნიშვნელოვანია ჩვენს საქმეშიც, ამიტომ ჩემი კურსის თეორიული ნაწილი, ანუ სალექციო ნაწილი, იქნება ფაქტიურად გაყოფილი ორ თემად. ეს არის ძირითადი ცნებები, რომელიც ჩვენ გვხვდება ჯგუფური თერაპიისა და მოზარდებთან ჯგუფური მუშაობის შემთხვევაში, და ის სტრატეგიები, რომელიც გვჭირდება იმისათვის, რომ შევაფასოთ ეს პროცესები და ვმართოთ ისინი სწორედ. თავდაპირველად არ შეგაშინებთ, მოდით შეფასების სტრატეგიებს არ დავიწყებ, არამედ დავიწყებ ძირითადი ცნებებით, და მე ვფიქრობ, რომ აქ გვექნება სრული ურთიერთგაგება. მას ცნებათა ძირითადი კატეგორიები. როგორ გვაქვს საქმე აქ? არც ისე კარგად, არც ისე მარტივად, და მე ვფიქრობ, რომ თქვენ შეგიძლიათ მიკარნახოთ მე თუ რატომ რითია გამოწვეული ეს სირთულე. რასაკვირველია, მიდგომათა იმ მრავალფეროვნებით, რომელიც ფსიქოთერაპიას ახასიათებს და რომლის შესახებაც თქვენ უკვე არა მცირე ინფორმაცია გაგაჩნიათ. მაგრამ მაინც აი ამ მრავალფეროვნების პირობებშიც კი ჩვენ რასაკვირველია მაინც შეგვიძლია ვილაპარაკოთ ცნებების ძირითად კატეგორიებზე, და ესენია კლიენტთან, პაციენტთან დაკავშირებული ცნებები. მეორე დიდი კატეგორია, ეს არის თერაპიულ ურთიერთობასთან დაკავშირებული ცნებები, და მესამე კატეგორია, ეს არის კონსულტანტთან, ანუ ძირითად აქტორთან, ფსიქოთერაპევტთან დაკავშირებული ცნებები. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ აი სწორედ იმიტომ, რომ მიდგომები არის მრავალმხრივი, თითოეული ეს კატეგორია არის ფაქტიურად კონტინიუმი. კონტინიუმი ძალიან ფართე. აი მაგალითად, კლიენტთან, პაციენტთან, აი პირდაპირ ხო ხედავთ ესე აქ პირდაპირ ხაზით გამოყოფილი, კლიენტთან ან პაციენტთან დაკავშირებული ცნებები. ნუ ეს უკვე საკმაოდ დიდი კონტინიუმია, იმიტომ რომ როდესაც ვლაპარაკობთ კლიენტზე, ვინ ყავს მხედველობაში, ადამიანი, რომელიც არის, რომლის ფსიქიკური კარგად, ფსიქოლოგიური კარგად ყოფნა არის რამდენადმე შეფერხებული, იგი საკმაოდ კარგად აცნობიერებს ამას, არის ძალიან აქტიური, ძალიან კონცენტრირებული თავის პრობლემის გადაჭრაზე, რასაკვირველია, ეს არის კლიენტი, და ამავე კატეგორიაში ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ადამიანზე, რომელიც კარგად მაგრა განსხვავდება ამ პირველი ვარიანტისგან, ხო? რომლის ფსიქიკური ჯანმრთელობა არის კვეთრად და გამოხატულად შეზღუდული, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს ფსიქოპათოლოგიური გამოვლინებები, და რომელსაც, ვთქვათ, პასუხისმგებლობის აღება თერაპიულ პროცესზე და თერაპიაში ჩართულობაზე შეიძლება ჰქონდეს საკმაოდ შეზღუდული. ასევე თერაპიული ურთიერთობები შეიძლება იყოს მრავალმხრივი და მრავალნაირი, და კონსულტანტისა და ფსიქოთერაპევტის როლი, ამოცანები, თქვენ იცით, რომ თერაპიის ერთი სახიდან მეორე სახეზე გადასვლის პროცესში ეს კატეგორია დიდ ცვლილებებს განიცდის. კარგით. მაინც შევეჭიდოთ ამ რთულ ამოცანას და გავეცნოთ თითოეულ კატეგორიას უფრო ახლოს. მიუხედავად აი ამ ძალიან დიდი მრავალფეროვნებისა, და ეს არის ალბათ მაინც რაოდენობრივი
ახასიათებების ცვლილებასთან გვაქვს საქმე, მაინც გამოვყოთ, შევეცადოთ, რომ თითოეულ კატეგორიაში გამოვყოთ რაღაცა საბაზისო ერთეულები. პირველი კატეგორია, როგორც თვლით, ეს არის კლიენტი, პაციენტი და მასთან დაკავშირებული ცნებები. პირველი, რასაც მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, ეს არის ჩვენება ფსიქოთერაპიისთვის. ანუ, ვინ უნდა მოვიდეს ფსიქოთერაპიაში? როგორი ადამიანი, როგორი პრობლემებით? ამასთან დაკავშირებით საჭიროა, რომ შევეხოთ ორ ასეთ ვითარებას. როგორც არის ფსიქოთერაპიული სამიზნე და ფსიქოლოგიური რესურსები. ფსიქოთერაპიული სამიზნე, ეს არის ის ძირითადი პრობლემა, ის ჩივილი და მის უკან არსებული ფსიქოლოგიური და ფსიქიკური რეალობა, რომლის გამოც ადამიანი მოდის დახმარების სათხოვნად ფსიქოთერაპევტთან. ხოლო ფსიქოლოგიური რესურსი არის ის ძალები, რომელიც ამ ადამიანს გააჩნია. როგორი უნდა იყოს ვითარება აი ამ ორ მოცემულობას შორის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ადამიანი კი უნდა მივიდეს სწორედ ფსიქოთერაპევტთან და რომ ეს პროცესი, ფსიქოთერაპიის პროცესი, ჩართულობის პროცესი იქნება მისთვის სასარგებლო და ეფექტური. აი აქ მე გავიხსენებდი ბისტერის გამონათქვამს, რომელიც 1966 წელს ხაზს უსვამდა იმას, რომ ფსიქოთერაპია ფაქტობრივად არის რესურსებთან წვდომის დახმარება. ანუ იგულისხმება, რომ ადამიანს აქვს რესურსი, მაგრამ მასთან წვდომა, ანუ მისი გამოყენება კონკრეტულ სიტუაციებში, ამათო მისის გამო არის დაბლოკირებული. აი ასეთ შემთხვევაში ფსიქოთერაპია არის რეკომენდირებული. თუ რესურსი საერთოდ არ არის, ასეთ შემთხვევაში და ასეთი მიუწვდომადი რესურსების მოცემულობა არის ძალიან დიდი, შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ ფსიქოთერაპიის ჩვენება არ გვაქვს. მას რა უნდა გაკეთდეს ეს ამ შემთხვევაში? Ну, ერთ შემთხვევაში შეიძლება საერთოდ ვთქვათ იმის შესახებ, რომ ფსიქოთერაპია არ არის საჭირო, ან შესაძლებელია დადგეს საკითხი იმის შესახებ, რომ პროცესი დაიწყოს ბიოქიმიური ჩარევით, ანუ მედიკამენტოზური ჩარევით, მოიხსნას სიმწვავე, დაიძრას ეს ყველაფერი მწვავე წერტილიდან, გაიზარდოს წვდომა რესურსებზე და აი ამის შემდეგ, და ეს ძალიან ხშირად ხდება, ძალიან დიდია ხოლმე რეკომენდაციები იმ შემთხვევაში, თუ ადამიანმა დაიწყო მედიკამენტოზური მკურნალობა, რაღაცა პატარა წინსვლა აქვს და არ არის ამ დროს წორე ვიფიქროთ, რომ ყველაფერი გაკეთებული, ანუ კარგ გზაზე ვდგევართ და ეს გზა შეიძლება ბოლომდე გავატაროთ. არა, სწორედ აი ეს პატარა ცვლილება, რომელსაც იძლევა და სწრაფი ცვლილება, რომელსაც იძლევა მედიკამენტოზური ჩარევა, არის შესანიშნავი ფონი და პირდაპირი ჩვენება იმისა, რომ დაიწყოს ფსიქოთერაპია. ანუ განხორციელდეს უფრო სრულფასოვანი წვდომა ადამიანის რესურსებზე და ამ რესურსების მეშვეობით მისი მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. ეხლა თუ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს აქვს ჩვენება ფსიქოთერაპიისათვის, რა შეიძლება ვილაპარაკოთ თვითონ კლიენტთან და პაციენტთან დაკავშირებით? რა კატეგორიებს უნდა მივაქციოთ ყურადღება? პირველი, ეს არის კლიენტის მზაობა ფსიქოთერაპიისათვის. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ, ნუ რაც, ალბათ თქვენ მაინც მეტნაკლებად, ვინაიდან რაღაც ფრაგმენტულად მაინც თქვენ პრაქტიკული გამოცდილება უკვე გაქვთ, ამდენად თქვენ გამოცდილი შეიძლება ქონდეთ, როდესაც თქვენ იწყებთ მუშაობას,
თქვენ გრძნობთ თუ როგორი დამოკიდებულებით მოდის ადამიანი ამ პროცესში. განსაკუთრებით მოზარდების შემთხვევაში დამეკითხარით, რომ ჩემი პრეროგატივა სწორედ მოზართა ჯგუფურ მუშაობაზე ლაპარაკი. მოზარდების შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს სრულიად სხვადასხვანაირად. ანუ როგორ? დაწყებული იქიდან, რომ მოზარდი მოდის, აი ესეთი თქვა შეიძლება წარმოიდგინოთ, ესეთი ჩამქრალი, თავჩაღუნული, ან პირიქით ესეთი გაბრაზებული მოზარდი, რომელიც შემოდის ფსიქოთერაპიულ კაბინეტში, ან მოდის ჯგუფურ შეხვედრაზე და მთელი თავისი სხეულით გამოხატავს იმას, რომ ის სრულიად არ არის მონდომებული, პირიქით მას ძალიან არ მოსწონს აქ ამჟამად ყოფნა. Ну, раз ნიშნავს ეს, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ კლიენტის მსაობა ფსიქოთერაპიისთვის არ აქვს. გასაკვირია, ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ სხვა ვარიანტი, რომ ადამიანი მოვიდა, მას აქვს გარკვეული წარმოდგენა ამ პროცესზე, მაგრამ ეს წარმოდგენა შეიძლება შეიცვალოს ფსიქოთერაპიის პროცესში. მიუხედავად ამისა, ეს პირველი პოზიტიური განწყობა მაინც ძალიან მნიშვნელოვანია. საერთოდ ითვლება, რომ თუ კლიენტი ჩართულია ფსიქოთერაპიულ პროცესში, თუ მას აქვს მზაობა იმისათვის, რომ იყოს ჩართული, ასეთ შემთხვევაში პროგნოსტულად, ანუ ეფექტურობა ჩარევისა არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ამ ჩართულობის არ ქონის პირობებში. სხვათაშორის თვითონ სამიზნეს, ფსიქოთერაპიული სამიზნის სირთულეს არ აქვს ისეთი დიდი მნიშვნელობა, როგორც კლიენტის მზაობას ჩართულობასთან დაკავშირებით. მეორე, ეს არის ფსიქოთერაპიული ექსპლორაცია. ადამიანებს აქვთ სხვადასხვანაირი გახსნილობა, სხვადასხვანაირი დამოკიდებულება თავისი შინაგან, მისცეს სხვა ადამიანს საშუალება, კონდეს წვდომა მის შინაგან სამყაროზე. აი ეს კატეგორია ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფსიქოთერაპია ფაქტურად ეს არის ორი ადამიანის მუშაობა, ერთ-ერთი მათგანის შინაგან სამყაროს წვდომაზე, ხო? მაინც ძირითადად ასეა. და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორია კლიენტის, პაციენტის დამოკიდებულება გახსნის მიმართ. ანუ ისეთ საკითხებზე ლაპარაკის მიმართ, რომლის შესახებაც მას შესაძლებელია არც სხვასთან ულაპარაკია და არც საკუთარ თავთანაც არ ქონია, ესე ვთქვათ, შინაგანი საუბარი. როგორც წესი, ექსპლორაციის კატეგორია უკავშირდება ისეთ ჩვეულებრივ ყოფითას, ასე ვთქვათ, ტერმინს, როგორც არის სირცხვილის გრძნობა, უხერხულობის გრძნობა, და რაც უფრო ნაკლებია ეს უხერხულობა, რაც უფრო ფსიქოთერაპიულ პროცესში ეს უხერხულობა გაქრება, მით უფრო შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ პროცესები სწორედ მიდის. შემდეგი, ეს არის ობიექტივაცია, აი აქ უკვე ფაქტურად ძალიან ცეთი მდორე გადასვლა ამ, ესე იგი, ექსპლორაციიდან ობიექტივაციამდე და თერაპიული მარკერი. თუ ადამიანი გახსნილია, ცხადია, რომ პროცესები მიდის სწორად, პროცესები მიდის იქ, სადაც არის თავმოყრილი ფაქტიურად ფსიქოთერაპიული სამიზნე და შეიძლება დადგეს მომენტი, და ეს არის გადამწყვეტი მომენტები თერაპიული პროცესის დროს და კლიენტის, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში, როდესაც ის უშუალოდ ეხება ძალიან მნიშვნელოვან შინაარსებს. ახდენს მათ ობიექტივაციას. მეორე ტერმინი, რომელიც აი ამ ვითარებას უკავშირდება, ეს არის თერაპიული მარკერი. ხო? ანუ აი რაღაცა ესეთი სრულიად გამოყოფილი ადგილი, გამოყოფილი ვითარება, რომელიც თერაპიულად არის ძალიან მნიშვნელოვანი. და თერაპევტი აი ამ თერაპიული მარკერისთვის, მარკერის გამოჩენისთვის უნდა იყოს მზად და უნდა იყოს თავისი პროფესიულ სიმაღლეზე. ვინაიდან თერაპიული მარკერის გამოჩენა ერთ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, მეორე მხრივ თუ როგორ დაიჭერს თავის თავს თერაპევტი აი ამ განსაკუთრებული მნიშვნელოვნების მქონე მომენტში, არის გადამწყვეტი მნიშვნელობის, ვთქვათ, ეფექტურობისათვის. რასაკვირველია, აქ
აგრეთვე უნდა ვილაპარაკოთ კლიენტის აქტივობაზე, ვინაიდან კლიენტის და თერაპევტის ფასილიტაციურ როლზე და აი აქ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ ისევ დაუბრუნდეთ ცნებას რესურსების შესახებ, რომ თუ ფასილიტაცია მოხდა სწორედ და კლიენტს მიეწოდა გზა, ანუ წვდომა თავის რესურსებზე, იგი ხდება აქტიური და ფაქტიურად ხორციელდება აი ეს ასე ვთქვათ აღმოსავლური ასე ფრაზა, რომ თვითეული კლიენტი ფსიქოთერაპიაში არის თავის მკურნალი. და ბოლო ცნება, რომელიც მე მინდა კლიენტთან დაკავშირებით კიდევ ესე ვთქვათ ხაზს გასმით წარმოვაჩინო, ეს არის ფსიქოთერაპევტზე დამოკიდებულება. და თქვენ იცით, რომ ფსიქოთერაპია და მათ შორის ესეთი ჯგუფური ფსიქოთერაპია შეიძლება ძალიან გრძნობიარე აღმოჩნდეს კლიენტის და პაციენტის თერაპევტზე დამოკიდებულების თვალსაზრისით. სხვადასხვა თერაპიებში ამ დამოკიდებულების გაჩენას სხვადასხვა შეფასება ეძლევა. სიღრმის ფსიქოლოგიაში მოგეხსენებათ, რომ მას აქვს დადებითი შეფასება. დადებითი შეფასება, რადგან სიღრმის ფსიქოლოგიისთვის თუ არ შეზდგა ეს დამოკიდებულება, თუ იგი არ გაჩნდა, ასე მაშინ პროცესები ვერ დაიცვრება ადგილიდან, ვერ წავა სიღრმის და ჩარევის იმ ინტენსიობით, რომელიც არის ასურველი. თუმცა მე უნდა გაკეთდეს მთელი რიგი ღონისძიებები იმისათვის, რომ ეს დამოკიდებულება ვთქვა დაიძლიოს, ხო? სულ სხვა პოზიციაზე დგას ჰუმანისტური ფსიქოლოგია, სადაც მიჩნეულია, რომ ფსიქოთერაპევტზე დამოკიდებულების თავად გაჩენის ფაქტი ნიშნავს თერაპიის ერთგვარ წარუმატებლობას. გადავიდეთ ახლა თერაპიულ ურთიერთობასთან დაკავშირებულ ცნებებზე. უპირველესად მე მინდა გამოვყო, რომ აი ეს ურთიერთობა მაინც ორი მხარე აქვს. აქვს ფორმალური მხარე, რომელიც მნიშვნელოვანია და აქვს არაფორმალური მხარე. ფორმალურ მხარეში მოიაზრება რა, ფსიქოლოგიური ალიანსი და კონტრაქტი, რომელიც ამა თუ იმ სახით იდება თერაპევტსა და კლიენტს შორის. ხოლო არაფორმალური მხარე, ეს არის ის კონტაქტი, რეალური კონტაქტი, რომელიც არსებობს ამ პროცესის მონაწილე მხარეებს შორის. ფორმალურ მხარეზე მე ესე თალკე შემდგომ ვილაპარაკოთ, მოიცით ახლა დავიწყოთ არაფორმალური მხარიდან, ანუ კონტაქტიდან. რამე თუ არ გავწყვიტოთ ის ხაზი, რომელსაც ახლა ჩვენ მიყვებოდით წინა სლაიდზე, ანუ როდესაც განვიხილავდით ცნებებს დაკავშირებულ პაციენტთან. ჩვენ ფაქტიურად ვილაპარაკებთ რაღაცნაირად იგივე ცნებებზე, ოღონდ თვითონ პროცესის თვალსაზრისიდან გადმომდინარე. მაშასადამე ფსიქოლოგიური კონტაქტი, ეს არის ფსიქოთერაპიის არაფორმალური შინაარსობლივი მხარე, ხო? და აი აქ პირველ რიგში შევეხოთ რას, კლიენტის მოთხოვნილებებსა და მოლოდინების დაკმაყოფილებას. პროცესმა უნდა დააკმაყოფილოს კლიენტის მოთხოვნილებები და მოლოდინები. აქვს მას გაცნობიერებული ეს ყველაფერი? შესაძლებელია არა. შესაძლებელია ეს თვითონ პროცესუალური მდგომარეობაა, მაგრამ ყველა ეტაპზე მაინც თერაპევტი ადევნებს თვალყურს იმას, რომ აი ეს მოლოდინები და მოთხოვნილებებისზე პასუხის გაცემა იყოს აქტივში. ანუ თუ ეს ყველაფერი აბსოლუტურად ასე ვთქვათ,
გართულდა, შეიძლება პროცესი შეწყდეს. ხოლო თერაპიული პროცესი შეწყვეტა ეს არის ცუდი მაჩვენებელი ეფექტისა, ხო? ანუ ეს არის ის მინიმუმი, რაც ჩვენ, რაც თერაპევტმა ის უზრუნველყოფაც უნდა გააკეთოს. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთდეს? აი აქ შემდეგი პუნქტებია: ემოციური დაძაბულობის ვენტილაცია, იმიტომ რომ როგორც ჩვენ წინა სლაიდზე ვთქვით, ჩნდება მარკერები, თერაპიული მარკერები, სადაც სავსებით მოსალოდნელია არც თუ ისე კარგი შფოთვის შემცველი ემოციების აღწურა და ამიტომ თერაპევტი ყოველთვის უნდა იყოს მზად იმისათვის, რომ თერაპიული პროცესის წისვლასთან ერთად მოახდინოს ემოციური დაძაბულობის ვენტილაცია. მეორე სამიზნე, რომელიც შეიძლება იყოს თერაპიულ პროცესში, ეს არის ემოციური მხარდაჭერა. ემოციური მხარდაჭერა იმისათვის, რომ რესურსები, თანაც წვდომა ძალიან ახალია, შეიძლება არც კი იყოს კლიენტის გამოცდილებაში, ან შეიძლება ეს გამოცდილება კონდეს დაბლოკილი სხვადასხვა უარყოფითი შემთხვევებით, ხო, წარუმატებელი შემთხვევებით. აი იმისათვის, რომ მისი, ასე ვთქვათ, ვაჟკაცური სულისკვეთება და რასაკურველია ეს ბჭყალებში ან ახმარი, მაგრამ მართლაც ესეა, ხო? ანუ იმისათვის, რომ გამოწვევაზე პასუხის გაცემისკენ უბიძგოს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია თერაპიულ პროცესში, ანუ ემოციური მხარდაჭერა გამოწვევაზე პასუხის გასაცემად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შემდეგი ეს არის უკუკავშირი კლიენტის აზრების, განცდების, ქცევების, მოტივების გახსნის დროს. ანუ ისევ და ისევ უბრუნდებით ფსიქოთერაპიულ მარკერს. ფსიქოთერაპიული მარკერის დროს ანუ კლიენტი თვითონ ახდენს ამას, ანუ ხსნის თავის განცდებს, ქცევების, მოტივებს, მას ეხსნება, ხო, სპონტანურად ისაიტის გზით. ასავსებით შესაძლებელია, რომ თერაპევტმა ჩათვალოს, რომ სწორედ ამ ფსიქოთერაპიულ მარკერის დროს საჭიროა გაიხსნას და მოხდეს ობიექტივაცია გარკვეულ განცდებზე, გარკვეულ აზრებსა და ქცევის მოტივებზე, და ორივე შემთხვევაში აუცილებელია, რომ კლიენტმა მიიღოს გარკვეული უკუკავშირი თერაპიულ პროცესში, რათა აი ეს მონაპოვარი გადავიდეს მის გამოცდილებაში და გახდეს ახალი რესურსი პრობლემების დაძლევაში.